მიმდინარე წლის 9 თვეში ოჯახში ძალადობის 5920 შემთხვევა გამოვლინდა, მათგან 4977 მსხვერპლი ქალია, 943 კი კაცი. ამის შესახებ ინფორმაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2023 წლის 1 იანვრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით ოჯახში ფიზიკური ძალადობის 1764 შემთხვევაა დაფიქსირებული, ფსიქოლოგიური 6029, ეკონომიკური 76, სექსუალური 26, იძულების 64 და უგულებელყოფის 44. მონაცემებს ეხმაურებიან უფლებადამცველები. საიას რეგიონალური ოფისის ხელმძღვანელის ქეთიბებიაშვილის თქმით, წინა წლებთან შედარებით სამართალდამცავებს საკუთარი უფლებების დასაცავად უფრო მეტი ადამიანი მიმართავს, თუმცა პრევენციის კუთხით კიდევ ბევრი ნაბიჯია გადასადგმელი. საინფორმაციო კამპანია და ის საქმიანობა, რომელიც სამოქალაქო სექტორმა განახორციელა და სახელმწიფო ფაქტობრივად აიძულა, რომ სწორი მექანიზმი შემუშავებული ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დასაცავად მოქმედებს, მუშაობს, ვინაიდან გამოვლენა უკვე მზარდია, ადამიანებმა უკვე ბევრმა გაიგო, რომ დაცვა შესაძლებელია მათი და შესაბამისად მიმართავენ ამ დაცვის მექანიზმებს, როგორიც არის იგივე დამცავი და შემაკავებელი ორდერი. აღარ ვსაუბრობ სისხლსამართლის დანაშაულთან დაკავშირებით, რომელიც ასევე მოქმედია. მაგრამ აქ პრობლემა არის აგრეთვე იმაში, რომ რამდენად ეფექტურია თვითონ მექანიზმი, როდესაც საუბარი არის სისხლსამართლის დანაშაულთან დაკავშირებით, მანამ დანაშაულამდე მივალთ პრევენციული ღონისძიებები რამდენად ეფექტურია, რამდენად ადამიანებს აქვთ რეალურად დაცვის შესაძლებლობა და ამ მხრივ კიდე არის ძალიან ბევრი საქმიანობა განსახორციელებელი. რაც შეეხება ქალთა მიმართ ძალადობას, სტატისტიკა ასე გამოიყურება. მიმდინარე წლის 9 თვეში საქართველოში ქალთა მიმართ ძალადობის 525 შემთხვევა გამოვლინდა. სტატისტიკური მონაცემების მიხედვით 2023 წლის 1 იანვრიდან 20 სექტემბრის ჩათვლით ქალთა მიმართ ფიზიკური ძალადობის 94 შემთხვევა დაფიქსირდა, ფსიქოლოგიური 540, ეკონომიკური 1, სექსუალური 15, იძულების 15. გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრის თამარ მურალოვას თქმით, ქალთა მიმართ ძალადობის აღმოსაფხვრელად სახელმწიფო მნიშვნელოვან ნაბიჯებს დგამს. რა თქმა უნდა, სამწუხარო სტატისტიკაა და ვისურვებდი, რომ უფრო ძალიან ნაკლები ყოფილიყოს, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ სახელმწიფო ამ კუთხით ძალიან აქტიურ როლს ასრულებს, აქტიურად არის ჩართული აი ამ საკითხების გაუნარში და ძალიან მკაცრი მიდგომებია საერთოდ ზოგადად ძალადობის წინააღმდეგ და ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრი ისეთი პრობლემები არსებობს, რაც შეიძლება ის ძველი სტერეოტიპები, ჩვენი მენტალობა, ძალიან ბევრი საკითხები არის, რომელიც ჯერ კიდევ ხელს უშლის, იგივე განათლება, ცნობიერების ამაღლება და ამ კუთხით ძალიან ბევრი სამუშაო მიმდინარეობს და იმ ვიმედოვნებ, რომ მომავალში უფრო და უფრო უნდა შემცირდეს ზოგადად ასეთი შემთხვევები. სტატისტიკური მონაცემები შეაფასეს რიგითმა მოქალაქეებმაც. ოჯახში ძალადობის ფაქტებს სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებით ხსნიან. რაც შეეხება ქალთა მიმართ ძალადობას, გამოკითხულთა მოსაზრებები არაერთგვაროვანია. ალბათ ცხოვრების ბრალია და მეტი არაფრის ბრალი არ არის, რომ ცხოვრება ხანდახან უჭის და მეორე საკითხია კიდე, თუ დალევა უყარს მეუღლეს ან მამაკაც მეუღლეს და ეგენი ერთმანეთს ურევენ, მეტი სხვა არაფერი არ არის. გასაგებია. რა უნდა უფლება უნდა დაეცვა, მაგრამ ოჯახის პატივცემა თუ არ გიყვარს მეუღლე ხარ თუ ცოლი, სხვანაირად არ გამოდის. ადრე არ იყო. ეხლა უკვე ყველაფრის უფლებას ვაძლევთ ქალები თავსა რა, იმიტომ ბევრი ცუდი ისე ხდება ოჯახში რა, არის ახლა ლოთი კაცი, მამაკაცი, ისა და ხდება ოჯახშიც ცუდი ამბები. ეს ძველი ანდაზაა ქართული, ქალი არც უნდა გაათამამო და არც უნდა დაჩაგროვა. ესა ჩემი პასუხი. უნდა იყოს ზომიერება. ეს მეგრები. ძალადობა ხომ არ არის გამართული? არ არის, არა, რა თქმა უნდა. ქალ საერთოდ ვაჟკაცობა არ არის, ქალს ხელი შეახო. დიდი ლაჩრობა ეს და. რა ვიცი შურო, ხან ქალი ვერ ითვენს, ხან კაცი ვერ ითვენს და მოდით ის ამარა კაცმა ქალზე არ დაიღოს ხელი დამჯერ, მაგ ესე დიდი სასტიკი უარზე ვარ, სასტიკ უარს. კანონით უნდა გამკაცრდეს და უნდა შეიცვალოს ყველაფერი, თავისუფლება გვინდა ხალხს, ადამიანებს. ცნობისთვის, სტატისტიკიდან ირკვევა, რომ ქალები ძალადობის მსხვერპლი ყველაზე ხშირად 25-დან 44 წლის ასაკში ხდებიან.